LGBT-ს ვის უძახი იმებს რომ თხუფნიან საპატრიარქოს გმობებს? ეგენია LGBT? ანუ რომ ქონებოდათ მაგათ გამოსვლის საშუალება და თავის რა ქონოდა საშუალება? ამ შემთხვევაში LGBT ვინ არის იცი შვილო, რომ ერთ ადგილზე არიან და თავის ერთ ადგილს იქ უვლიან და თავისთვის იყენებენ როგორც უნდათ, არავინ არ უშლის მაგათ, მაგრამ LGBT კი არ არის, აი იქ ვინც მიდიან და თხუფნიან საპატრიარქოს, ეგენი არიან პიდარასტები. და რო გაიგეთ, всё დავამთავრე, წადით ეხლა ბოლო დროს ოჯახის სიწმინდის დღეა. თქვენ ბოლო დროს აკეთებთ ჰომოფობიურ განცხადებებს და ამას მოყვა ძალიან ბევრი ცუდი შედეგი. ზემეთ კიდევაც რამდენიმე LGBT ადამიანი და თქვენ გამომოხდა თუ ანუ თქვენ გაბრალებენ ამას და თქვენ როგორ ფიქრობთ, ნამდვილად იქონია თუ არა რაიმე? ერთად რა. იქონია თუ არა რაიმე? ბატონო თამაზ, ამაზე როგორ? ერთი ეს მოვაშორეთ რა, ერთი ეს ვიღაც LGBT-ია თუ პიდარასტი, არ ვიცი, მოვაშორეთ რა ერთი. ეს მგონი პიდარასტია, LGBT ვარ ვეძახი, იმებს რომ თხუფნიან ისინი. ჟურნალისტი ვარ ბატონო. გაიყვანოთ მოვაშორეთ ეს რა. რა უნდა რა გინდა? წოდებს პიდარასტ. იმიტომ რომ მოდიხარ და იქ ვინ გიშლის, წადი შვილო, ეგ გამოიყენეთ როგორც გინდათ. ნუ თხუფნით, ნუ საპატრიარქოს, ნუც იმას და იყავით დაეტიეთ თქვენ ადგილზე რა. ბატონო თამაზ, აპირებთ რომ აქციაში შემოუერთდეთ? შევუერთდები, კი ბატონო. მითხარით, ოჯახის სიწმინდის დღესთან დაკავშირებით. всё, დავამთავრე მე უკვე. არა კეთებ. დაკავებული LGBT უფლებადამცველები რამდენიმე წუთის წინ, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, გადაიყვანეს თბილისის საქალაქო სასამართლოში, სადაც ადმინისტრაციულ სამართალ.